ხვილია, ეხლა ის ადამიანი რო ჩამოთქვენ არ შეკომპენსაცია. თქვენ არ შეკომპენსაცია. კომპენსაცია მეუღლეს აქვს მიღებული და პინა მისცეს. თქვენ დარჩით აქ, რო ჩამოვლენ განახებ წერია. კომპენსაცია აღებული. უხაიო, გულუა, გულუაო თუ რაღაცა. კი ბატონო. თუ აქ აღებული. აღებულია. 7000 დოლარი კომპენსაცია. აქ ათამდე. თავდამანა, თქვენი აქ ჩამოთქვის მიზანი რა არის? თქვენ თვითონ 8 დღის განმავლობაში მოდიოდი. ვენდულ შეხვედრაზე რა პასუხები მიიღეთ? არაფერი ჯერჯერობით, გავარკვევთ ამას ამბობენ. ახსნა გამარტება უნდა დაგვეწერა, მაგრამ არ დავწერეთ, იმიტომ რომ განცხადება დაწურლებით იყო დაწერილი ყველა რასაც ვითხოვდით. და ამიტომ ახსნა გამარტება არ დავწერეთ. პარასკევამდე გვითხრუნ ყველაფერს გავარკვევთ. თუ არ გაიყო პარასკევამდე ყველაფერი, მაშინ ჩამოვდივართ ისეულე, მაგრამ რა თქმა უნდა 2 და 3 ადამიანი კი არა, მთელი კოლონა წამბობა მიგონი ჩვენთან ერთად, იმიტომ რომ ხალხი არის უკმაყოფილო. მოთხოვნებთან დაკავშირებით უფრო კონკრეტულად რა გითხრათ, ანუ რა სიტყვით? ვითხოვთ იმას, რომ კომისიას ვითხოვთ, ჩვენ კი არაფერ, კომისია რომ ბინები არასწორად იყო გაცემული, ამის კომისიას ვითხოვთ, მაგრამ ამ აქამდე მიიყვანა ამ თავრობა ეს, რომ კომისია არ გამოყო 3 დღეღამე კანცელარიაში ვიწექით რა, ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით, მაგრამ იქიდან ისე გამოგვისტორო რომ პრემიერს არ შეხვდა. ჩვენ საერთოდ აქციები დავიწყეთ 8 აგვისტოს, იქიდან მოყოლებული შიმშილობაც ჰქონდა ქალაქ ფოთის მერიაში. რა თქმა უნდა, 6 დღის განმავლობაში მთავრობის არქივის წარმომადგენელი არ შეგვეხმიანა. შევწყვეტეთ შიმშილობა იმაზე, რომ ჩამოვიდოდეთ ფეხით ქალაქ ფოთში, ქალაქ თბილისში. ყველა მეცოდა რომ ფოთიდან ქალბატონები მოვდიოდით თბილისში. 8 დღის განმავლობაში ჩამოვედით იმ აზრით, რომ აუცილებლად პრემიერ-მინისტრი შეხვდებოდა, მაგრამ რა თქმა უნდა, პრემიერ-მინისტრმა ჩვენ უბრალო ქალბატონები არ გვიკადრა საქართველოს მოქალაქეებად, ალბათ არ გვთulis, ჩემი აზრი ეს უკვე ასეა. ვიყავით 3 დღე კანცელარიაში, არავის ყურადღება არ მოუქცევია და მინდა ვთქვა, რომ ბოლო დღეს უკვე სითფოს გაგვითიშეს, კარებიც გაგვიღეს, ბოდიშს ვიხდი ამ სიტყვაზე, ტუალეტის გადაგვიკეთეს, იმიტომ რომ იცოდნენ ალბათ ქალბატონებს ნებისყოფა არ ეყოფათ და წავლენ სახლებშიო, მაგრამ მინდა ყველას და საერთოდ ამ თავრობას ვთქვა, რომ ჩვენ ქალბატონები ვართ ძალიან ძლიერები. და ეს რაც დავიწყეთ, მივიყვანთ ბოლომდე. მანამ სანამ მე ოპოზიციას არ დაურეკე, მე თვითონ დაურეკე ოპოზიციას და მივმართე, რომ რაღაც ზომები მიიღოთ, რომ დაგხმარებოდნენ და შუამდგომლობა გაეწიათ დიპლომატიურ კორპუსთან. 10 წუთის განმავლობაში დაფაცურდა მთელი კანცელარია და რა თქმა უნდა, უკვე გამოვიდა კანცელარიის უფროსის დაგველაპარაკა, აუდიტი ჩართეს დევნილთა სამინისტროში. ეხლა იმედი გვაქვს, რომ აუდიტის უფროსმა როგორც დაგკვირდა პარასკევამდე, მივეცით დრო და თვითონაც გითხარ, რომ პარასკევამდე ყველაფერს გაარკვოს. თუ ყველაფერი გარკვეული არ იქნა და ყველა კითხვაზე პასუხი რაც განცხადებაში მიუთითეთ არ იქნა, კიდევ ერთხელ და ხმამაღლა შემიძლია ვთქვა, მიუმართავ ოპოზიციას შუამდგომლობაზე დიპლომატიურ კორპუსთან. დავტოვებ საქართველოს ყველა ის მოქალაქეები, ვისაც საქართველოს მოქალაქებად არ გვთვლიან. ახლანდელი მთავრობა ჩვენ არ გვთვლის. მანანა კობახიძეც ნახეთ ჩვენ კანცელარიაში, ვისაც ველაპარაკეთ, ეს იყო სამშაბათი 12 საათი. გითხარ რომ დღე აუცილებლად მიმართავდა პრემიერ-მინისტრს, მაგრამ ისე დამთავრდა სამშაბათი დღე, მანანა კობახიძეს რეაგირება არ მოუხდენია. არც მაჟორი მადროვე მაცალით მაჟორიტარ დეპუტატს, ქალბატონ ეკა ბესელია მიცოდეს. დღე უბრალოდ ადამიანური, ქალური შინაგანი არაფერი არ ქონია. იმიტომ რომ ქალებმა, რომელმაც 360 კილომეტრი გამოიარეს, რეაგირება უნდა მოეხდინა. მხოლოდ მაშინ კი არა, როცა დარბოდა და ხმებს ითხოვდა. ეხლაც უნდა ქონოდა ქალური შინაგანი რაღაც. ქართველმა დედებმა ამ ხელაგზა გამოიარეს და დეპუტატს რომ რეაგირება არ ექნება. აწი რეაგირებას ქალბატონეკაზე ჩვენ მოვახდენთ. ქართველი დედები, ყველა ქართველი ფოთელი დედა, რომელმაც იცის, რა როგორი გაჭირვებით გადმოვიარეთ 360 კილომეტრი. ეხლანდელ ხელისუფლებას რა თქმა უნდა რეაგირება არ ქონია, მაგრამ ოპოზიცია მიიღო რეაგირება იმაზე, რომ რაღაცით მაინც დაგხმარებოდა. კითხვები ძირითადად გაქვთ იმასთან დაკავშირებით? კი ბატონო, კითხვები დარიგდა, არასწორად დარიგდა. საუბარი იყო 5 ქულის ქვევით, რომ არისო ბინები არავიზე გადაცემული. ამ დროს ჩვენ საბუთები წარმოადგენთ, რომ 4 ქულიანმაც მიიღო, 4 ნახევრიანმაც, 0 ქულიანმაც, აი სწორედ ვიტყვი, რომ 0 ქულიანმაც მიიღო ბინა და აქ კიდევ დენუთა სამინისტროში დეპარტამენტის უფროსი აბლოთია სულ სხვანაირად ხსნიდა ყველაფერს. კიდევ ერთხელ
ყველა კითხვები რაც ჩამოწერილი მაქვს 320 ბრძანების მესამე მხოლოდ 12 პუნქტი აქიდან დაიწყონ საუბარი რატომ იქნა ეს ბრძანება დარღვეული და დანარჩენ ყველა კითხვაზე პასუხი გაიძეს ვის გადაეცა ეს ბინები კიდევ მიმართავ დევნილებს ჩვენ არ ვამბობთ რომ დევნილები გამოასახონ იყვნენ სწორადაა გადაცემული არასწორადაა იყიდეს არ იყიდეს იმ ხალხმა იცხოვროს უბრალოდ დაისაჯოს ყველა ის ადამიანი ვინც ხელი გაითქო დევნილების ბინებზე აი ხო უწერი ეკორხისა კომპენსაცია აღარ არის სხვა პერსონაჟი წერია და ის ქულების მიხედვით დაეციეს